საქართველოში ოფიციალური ვიზიტით მყოფი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ეროვნული ჯანდაცვისა და ოჯახის დაგეგმარების კომიტეტის დელეგაცია ლუგარის სახელობის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის კვლევით ცენტრს ესტუმრა. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელებმა დელეგაციის წევრებს უახლესი ტექნიკით აღჭურული ლაბორატორია დაათვალიერებინეს და სამუშაო მიმართულებები გააცნეს. მხარეებმა სამომავლო გეგმებზეც ისაუბრეს და ქვეყნებს შორის თანამშრომლობის გაღრმავების საკითხებზე იმსჯელეს. Delegației oficialului vizitii საქართველოში 5 სექტემბერს დაიწყო და ხვალდასრულდება. Შემდგომი თანამშრომლობის შესახებ დაისვა ბევრი საკითხება. Ministris moadgile shokpirda ro es tanamshromlobis am tipis tanamshromlobis didi khelshemtsqobi ikneba. Shemdgom viqavit ekhla Lugaris tsentrshi, romelis mogesenebat davodebza kontrolis tsentris laboratoriul natsilia, mat daatvarieles tsliant laboratoria zalyan moetsonat is tanamedrove chveni laboratoriebi da is mimartulebebi razets mushaob. Kwania ighi yenji. Davatvalieret Lugaris tsentri es aris tanamedrove laboratoria, romelis aghchurvilia უახლესი ტექნიკით. ჩემი აზრით, ბევრი შესაძლებლობა არსებობს, რომ ჩინეთსა და საქართველოს შორის თანამშრომლობა გაღრმავდეს. იმედი მაქვს, ჩვენი მეცნიერები თავიანთ ცოდნასა და გამოცდილებას ერთმანეთს გაუზიარებენ. ამ კუთხით ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის დიდი პოტენციალი არსებობს.